ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ საერთოდ ჩვენ ძალიან ბევრს ვივლით რეგიონებში, იმიტომ რომ ქალაქიდან შეიძლება ბევრი რამე სხვანაირად ჩანდეს, ადამიანებს როცა ხვდები, ესაუბრები, მათი პრობლემების შესახებ ისმენ, სხვანაირი შეგრძნება ჩნდება თვითონ თავრობის წარმომადგენლებში, ისინი უფრო მეტად ითავისებენ იმას, თუ რა არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და რა არის ნაკლებად მნიშვნელოვანი. და დღეს აი ჩვენ მოვინახულეთ სამცხე-ჯავახეთში რამოდენიმე მიკროსაწარმო, ასევე სასოფლო სამეურნეო შეღავათიანი კრედიტი დაფუძნებული ერთ-ერთი საწარმო. აი დღეს ჩვენ აქ მიმყოფებით ახლა ჩუქურთმების საწარმო არის, რომელიც ასევე მიკროგრანტით შეიქმნა. ახალციხე საფარის გზის აღდგენა მოხდება, რაც ძალიან კარგია მომლოცველებისთვის, ტურისტებისთვის და მთლიანად რეგიონს ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა. ბორჯომში გაიხსნება ახალი საწარმო, ახალი სასტუმრო, ეს არის ინტერკონტინენტალის ჯგუფის კროუნ პლაზას ბრენდის ახალი საწარმო, 32 მილიონი დოლარის ინვესტიცია მოხდა, 150 ადამიანი მუშაობს უკვე, მშენებლობის პროცესში იყო 150 დასაქმებული და 95% ამათი არის ადგილობრივი მაცხოვრებელი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხდება გადამზადებაც ადამიანების და საერთოდ მგონია, რომ ამ რეგიონს აქვს განსაკუთრებულად დიდი პოტენციალი კულტურული თვალსაზრისით, ტურიზმის თვალსაზრისით, მეწარმეობის ძალიან კარგი კლიმატია და ზამთარში მკაცრი კლიმატია, მაგრამ ძალიან კარგია მეცხოველეობისთვის და სოფლის მეურნეობისთვის საერთოდ. და მე მგონია, რომ მთავრობის განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება და აი ამიტომაც სწორედ საერთოდ თვითონ ბორჯომს რაც შეეხება, არაფრით არ ჩამოუვარდება, არც კარლოვი ვარს, არც ბადენ-ბადენს. ეს არის უნიკალური კურორტი, რომლის განვითარების პერსპექტივა არის უზარმაზარი და ჩვენ აუცილებლად განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ ამ კურორტის განვითარებას. ბორჯომი, ბაკურიანი კიდევ უფრო მჭიდროდ უნდა დაუკავშირდეს ერთმანეთს. ეს სასტუმროები, რომელიც ბორჯომში იხსნება, ფაქტიურად მიებება როგორც ბორჯომის კომპლექსებს, ასევე ბაკურიანის კომპლექსებს, ასევე ახალციხეში და მის შემოგარენში არის არაერთი ძალიან მიმზიდველი ტურიზმის თვალსაზრისით ობიექტი. ამიტომ ფიქრობ, რომ ამ რეგიონს აქვს ძალიან კარგი მომავალი და ჩვენ მაქსიმალურ ყურადღებას დავუთმობთ, რა თქმა უნდა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისიდან პირდაპირი გზა აშენდება აბასთუმნის მიმართულებით, რაც უკვე სამცხე-ჯავახეთს დააკავშირებს ქუთაისის აეროპორტს 1 საათის სავალზე და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს რეგიონი მაქსიმალურად დაუკავშირდება ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ცენტრალურ ადგილს, რაც რეგიონის მიმზიდველობას გაზრდის.